ექინა დაბრუნდება მართლა დრო. მოდი გადავხსნით. აი ბავშვებო, ახლა გამახსენდა დასვენებაზე, როგორც იცით, ჩვენ რო დავიშალეთ, ყველანი წავედით დასასვენებლად. სანდრო ვიცი ურეხში ისვენებდა. მაინც იზნავს ნახე. არა მე რა ვიყავი ის იმის რო თქნებდი შენი ხმა იქ მესროდა სანდრი. შენ სად ისვენებდი? მე ბახმაროში ვიყავ. ბახმაროში. მოგიხვდა შენ მაღალი ქარაში? შენ სად ისვენებდი? მე მალაიზიაში გავისვენე. მალაიზია. რატომ მალაიზია? თუ მე იქაური ჰავა ყოფილა საგესამულო ძალიან კარგი. თმის თმები მძირედ ამალებს და ზღვისა და გამოღობილი ჰაერი გვერთება ერთმანეთს. თმის ძირეებს? კი მართლა. არა, ეს თმის დინამიკა გამაგრებული. გაისა ხიბუში დაისვენე. მობრძანდა. როგორი ანიმები იყო? აურა ხარი პირველი ორი დღე კი წვიმდა თო. არა, მერე რო გამოიდარა თო, მთელმა კოლექტივმა ფული შეაგროვა თო და პლაჟზე იყვნენ. ბავშვებო, მე მაინც მოიცოდეთ, ეს რახან პირველი დღე არის. თქვენთვის მაქვს სიურპრიზი, ორი. პირველი მინდა იმით დავიწყო, რომ რახან პირველი დღეა მოგეხსენება ჩვენი სკოლა ტრადიციულად პირველ ვაკაციას არ აყარებს. და მეორე სიურპრიზი მაქვს თქვენთვის, რომ რადგანაც პირველი დღეა, დღეს ჩემგან არც ერთ მათგანს არ მოხვდებათ ხელი. აი სახო მაგარია. ა მაგარია მას, მე მიგიხარი მაგარია. შენ ხელი არ მოხვდება. მახორე ავსტრიალდი აბა შენ მე. მობრძანდი. მასწავლებელმა გამომგზავნა მე ჰავაიზე ვისვენებდიო და ცუდი ამბები დაიმთხოვ. აბა, აბა, გადაეცი ლაური. და მეორე ბავშვებო, ახლა გამახსენდა დასვენება ეს გავიგე, მაგრამ მე წინა წელს რო დავიშალეთ, ვთქვი რომ რამე ლიტერატურული მასალა უნდა წაგეკითხათ ზაფხულში. და ამ ზაფხულში ეს ლიტერატურული მასალა ორ მათგანს ისმი. აი მასწავლებელო, მე და მარი ერთად ვისვენებდით მას და ჩვენ წავედით თამაშ ერთად ვირთხებით სპერი ქოჩა. ო ისე და ისე. კიდე? მინდა გაგიცავ, ჩვენ წავიკითხეთ რაღაცა. კიდე? კიდე გაგიცავ, ჩვენ წავიკითხეთ აკაკი წერეთლის განცდელი. რა ხდებოდა მერე? საფეხბურთო მერე მან დაწერია სასიკვდილო რო არო? წავიდეს მარი. მობრძანდი. გამარჯობა. მე ზოგადი უნარითებებიდან. ზოგადი ბავშვი. და რამოდენიმე კითხვა მაქვს. აწუხებს ბავშვებო. სახლში იწვის ხუთი ქურდი. მეხანძრეები მოვიდნენ, სამი ჩააქრეს. რამდენი ქურდი იწვის? ორი. არა, ჩემო ძმაო, არასწორი ქურდები არ იწვიან. შენთან მაქვს ახლა შეკითხვა. ერთი კილო ქურდი უფრო მეტია თუ ერთი კილო პოლიციელი? ეს მომატყუები სიწყილოა და ის. არა, არა, სწორია ქურდებს უფრო დიდი ვესი აქვს. ადექი ორ წამს. ეგ არ მომწონს შენი პასუხი. გასაგები როგორ შენ? მოდი აქ ვერ ეს რა არის? ჩემი არა. მე შენი რო არა, ვიცი, გადი ეს შენია ხო? მე არ მომწონს ჩვენი სწავლება, კარგად ასწავლე. ჩაგიგეს ხო, ჩაგიგეს. შენია. მე არ ვიცი სკოლაში ტელეფონის შემონა რო არ შეიძლება. ბავშვებო, თქვენთვის მაქვს კიდევ ერთი სიურპრიზი, შენ მერე დაგიბრუნებ მაგას. რადგანაც პირველ დღეა უკვე მოგახსენეთ, რომ ყველაფრის ამბავი, როგორც იაპონიაში ჩატარებაზე და კიდევ მაქვს თქვენთვის ერთი სასიხარულო ინფორმაცია, როგორც იცით, ჩვენ გვქონდა ფონდი. ყოველი თვის ბოლოს ვდებდით 10-10 ლარს და ეს ფონდი პირდაპირ ვუტყამდა მშობლის ჯიბეს. ასე რომ ეს ფონდი გაუქმდება. მაგარია. და სამაგიეროდ ყოველ სამ თვეში ერთად მექნებათ მოხატანი 30 ლარი. ერთი წამი. და ბოდიში მას, პატივსაცემად, კითხვა მაქვს. ისმენ. ჩვენ რომ გეკითხებით მას რა წაიკითხე და მე უფრო მაინტერესებს თქვენ რა წაიკითხეთ მასწავლებელს. მაგაზე გერქვა. წიგნი წავიკითხე დიდი და რა რა ეს მე რა წავიკითხე გაჯექი გაჯექი. რა ერქვა მას? რა ერქვა რა? ბავშვებო, მე თქვენთვის ვარ მობრძანდი. ბიჭო შენ რა გინდა? რა გინდა შენ? შეურიგდით ამ რაურა მასწავლებელს დავიღალე იქით აქცია ვარ. ბავშვებო, თქვენთვის ვარ კიდევ ერთი სასიამოვნო ამბავი. მოგეხსენებათ სექტემბერს დიდად დაკავებული არ არის კოლექტივი და მივდივართ ექსკურსიაზე. სად მივდივართ? სად მივდიოდით ყოველ ოქტომბერს? არ გვინდა მას ეს თქვენი სოფელი. არ გვინდა მას თქვენ სოფელში და მე კი მამაზე ყველა ვედროების დღე ვიყავ. იქ რას ეხი? დედა. აი, გამარჯობა ქალბატონებო, ბავშვებო, ეს არის საწუთრო ზალი. ჩვენი თანაებრი. გამარჯობა ბავშვებო. ვილოცავთ ახალი სასწავლო წლის დაწყებას, როგორც იცით. და როგორც იცით, სიბნელე სინათლეა, განათლება სინათლე. ეხლა მე აქ დავჯდები. არის წამი რატო გამოუღებია? რა შემთხვევაში კლასის მე აქ დავჯდები და ერთ წუთში გადასალები მე. ხო, ანუ დაგვესწრებით ხო, გაგვეცნობთ დიახ, დიახ, მაშინ. ბავშვებო? ალო. მე მართალია გითხარით რომ რადგან პირველი დღე აი მე არა. არ გვექნება თუ, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ არ დავსახელობთ ეს პრიორიტეტებს. გუშინ დავდე მეთქი გეუბნები. რათა სასწავლო წელმა ჩაიაროს ისე წარმატებულად, როგორც ჩაიარა წინა, იმის წინა. ამადით გვერდით გეუბნები მან. და მე მაქვს რომ აი მე არა. დღევანდელი აი მე იქმედებ და გადამრიე. მე